გამარჯობა ძვირფასებო, ვირჩევთ საძინებლებს, არა მარტო საწოლებს, არამედ საძინებელს მთლიანად წავიდა. საყვარელია მესამეზე. კარგია მეორეზე. ეს ძალიან მამაკაცურია, მერვეზე მაინც კარგია. ჩვენ უფრო გოგოშკური გვინდა, უფრო ლაითური, რომანტიული და ასე შემდეგ. მეოთხეზე. პირველზე ნეტა რა იქნება და პირველზე ეგრევე შეგხვდა. ძალიან კარგია. ძალიან მაგარია. მილენას მოეწონებოდა ძალიან მეხუთეზე. ძალიან გოგოშკებისთვის იყო ეგ. მეექვსეზე, ესეც კარგია ძალიან. შემდეგ ესეც მამაკაცურია მეცხრეზე. საყვარელია, რაღაცა საახალწლო, თითქოს და გარეთ თოვლია. მეშვიდეზე და მეათეზე იქნება. ესეც უფრო აი 10 წლიდან დაწყებული გოგოებისთვის მოეწონება ძალიან ბევრი ლაიქები და კომენტარები, მე ძალიან მომეწონა, თუ თქვენც 500 ლაიქი და მეორე ნაწილი იქნება აუცილებლად დროებით.